ეს არის ანდრეს სპექტაკლიდან კვტები როგორც ქვეყანა, მიშა ჩარკვიანის სპექტაკლი და ესეთი მიშამ აჩუქა დაბადების დღეზე თვითონ რეჟისორმა ამ დროს ეს არის ესკიზი მაგის სპექტაკლიდან, ხო. ეს გადაიღეს და ეს არის ნიკო. წუწაობს იმაში. საძრემლის ქვეშ, ხო. და ეს არის წერილები კიდე ორი ამდენი კიდე იქით მაქვს. ეს მართლა ისტორიაა. 37 წელს რო წერდნენ ერთმანეთს წერილებს და ან ომში რო იყვნენ. ან ომიდან, ხო, მაგას ვიფიქრებდი, რომ მაგამდე მივიდოდა ჩვენი საქმე. რომ აი 30-იან წლებს რომ მომაგონებდა ეს ყველაფერი, მაგას ვიფიქრებდი. როგორ ვიფიქრებდი მაგას?